სასოფლო განვითარების პროგრამის ფარგლებში საქართველოს 5 რეგიონის 16 მუნიციპალიტეტში სხვადასხვა სახის აქტივობები ტარდება. Marneulში კი ფერმერებს 4-დღიანი ტრენინგ სემინარები ბიზნესის დაგეგმარების თემაზე უტარდებათ. Აღნიშნულ პროგრამას ახორციელებს საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაცია Mercy Corps-ი, საქართველოს ბიზნეს საკონსულტაციო ორგანიზაციების ასოციაცია APCO Georgia-სთან, საქართველოს საზოგადოებრივ საქმეთა ინსტიტუტ GPS-სა და კავშირ აგროსერვისთან ერთად. Training is the first organization of COSMIR. This training is the business of the business. This is the first time we have done this program. We have done this training. Am business dag mare bis training ishemdek nakhvar dghian periodchi am permetech grupebs da mat liderebs moetkhovat rom chamoeqalebebiat sakutari business idea as shemdek rat chamoeqalebebis tavis business ideas gadaircheva sauketeso business ideebi da iseni gaagzeleben chvens programistan tanamshromobas mat dazeron kargi uke chamoeqalebos sruli business is gegma ris shemdekats უკვე საუკეთესოები გადაერჩევიან და ისინი მიიღებენ დაფინანსებას გრანტის სახით. თქვა საშუალო გრანტის რაოდენობა არის დაახლოებით სადღაც 15000 ევროს ფარგლებში. თუმცა ეს არის ცვალებადი გრანტი, შეიძლება იყოს მასზე ნაკლები, იყოს შეიძლება მეტი. Sapel Tamarishi Kulturis Sakhlis Saremonto Samushaobis Pirveli Etapi Ukve Dasrulebulia. Sheitsvala Shenobis Karpanjara Gadaikhura Sakhuravi Daigo Yataki Da Moetsqo Scena. Proyektis Sabolot Dasasrulebla Shenobas Esajiroeba Kosmetikuri Remonti. Rogorc Rtsomunebuli Aghnishnos Kulturis Sakhlis Soplis Dakhmarebis Programidan Gamoqopili 22000 lari da Adgilobrivi Titmartvelobis Byudjetidan Damatebuli Takhit Gaketda. Misive Varaudit Proyekti Tslis Bolos Dasruldeba. Ketta soplis programit iqo 22000 lari sparglebshi soplis programit gatvalisinebuli tanha daemata titkmis imdeni gamoqova adgilobri municipalitetma da tlianad mokhmarda es tanha ai rats ari gaketebuli esaqiroeba kide damatebit tanxebi gvirdoba khemzvanloba albas gaketeba qis bolostvis tanxebi rats rasats iqo gaketeb darcha kosmetikuli remonti garendan da shigindan 20000 lari sparglebshi daemata municipalitetis khemzvanelobam dagvekhmara da soplis programis tanxas daamates titkmis imdeni fikrobt ki rogorc shekpirdnen ikneba tsels dasruldeba is tanxa daemateba rats saqiro ari da dasruldeba zalyan dzedebuli sakhe gaqeta soplistvis akhalgazdebis da bavshebi dadiodne rayonshi moqvedeli iqo nakavroba shoulebi da gaixna damtardeba da qolaperi gadmoa Sopel Saimerloshi Shida Kuchepse Asphaltis Dagebas da Gareganatebis Getilmoqobas Adgilobrivi Mosakhleoba Itkhovs. Shegaxsenet rom gasul tslebshi Adgilobrivma Titmartveloba Gzebisa da Gareganatebis Moqobis Samushaoebi Etapobrivat Ganakhortsiela rats shekheba Darchenil Shida Kuchebs Leri Panganis Tkmit Sakitkhi Gadaikhedeba da Problema Uakhloes Momavalshi Mogvardeba. Ganatebebi unda iqos qvelgan, qvela kuchaze. Marto tsentralul kuchaze gaketa. Ყველა ქუჩაზე აი შესასვლელში იქიდან არს არ არის გაკეთებული. ყველგან უნდა იყოს განათება თუ არის, ყველასთვის უნდა იყოს და თუ არის, საერთოდ გამოთიშვენ მაშინ. არის იქით ქუჩები არის მოსაასფალტებელი. აქეთკენ ყველა გაკეთებული არის ეს ქუჩები. აი ეს ქუჩა არის გასაკეთებელი. უნდა იყოს, ყველგან უნდა იყოს, სისუფთავე უნდა იყოს და ყველა ქუჩა უნდა იყოს გალამაზებული. მე როგორც ვიცი, ყველა ცენტრალური ქუჩა არის განათებული, რამდენიმე ციხე არის დარჩენილი, მე როგორც ინფორმაცია მაქვს და ზუსტადაც ესე არის. მაგას გადავწყვიტავთ ალბათ გამგებელთან ერთად თუ როგორ მოხდება ამ ციხების დამატებითი განათება. შეიძლება წელსაც მოხდეს. Პირველი სექტემბრიდან კანონმდებლობის შესაბამისად იზღუდება რეცეპტული მედიკამენტების აფთიაქიდან ურეცეპტოდ გაყიდვა. Დაიჭირეთ თადარიგი.
ამ ტიპის მოკლე ტექსტური შეტყობინება საქართველოს თითქმის ყველა მოქალაქეს მისდის. ეს ჯანდაცვის სამინისტროს ახალი ინიციატივაა, რომლის ფარგლებშიც რეცეპტების ინსტიტუტი სექტემბრისთვის პირველი რიცხვებიდან სრულად ამოქმედდება. რატომ გახდა საჭირო წამლის ყიდვის ასეთი მეთოდის შემოღება? ამასთან დაკავშირებით მინისტრმა დავით სერგენკომ ვრცელი კომენტარი გადაცემა დილას პირდაპირ ეთერში გააკეთა. Zogadat receptebis institutit chveulebrevi klinikuri meditsinis ganuqopeli natsilia, magram chven shemtkhovashi ami saqireoba qolo kvaqanas tavisi realoba ak ganopiroba orma sistemurma problema. Merti iqo absoluturat ukontrolo da mzardi saaptepo narkomania, kho meore iqo kronikuli daavadebebis tsarmoudgnelat magali tsifri. Es tsifri akhlats rcheba gulisqop arteriul hipertenzias, rosats psokhlioshi faktivrat meore adgils viqavt ameti. აი ეს ორი ძირითადი გამოწვევა ედგა ჩვენ წინ, ამიტომ ჩვენ ფაქტიურად ერთწლიანი ანალიტიკა მივუძღვენთ ამ პროექტს, ჩვენ შეხედულებით გავთვალოთ ყველა რისკი და მე ვფიქრობ, რომ ეს იქნება წარმატებული. სამინისტროს აღნიშნული ინიციატივა მოისმინეს, თუმცა მაინც და მაინც დიდი აღფრთოვანებით არ შეხვედრიან მარნეულის მოქალაქეების ნაწილი. რაც შეეხება თავად ფარმაცევტებს, მათი განცხადებით წამლის რეალიზაციის ახლანდელი მეთოდი მყიდველისთვის და გამყიდველისთვის გაცილებით მარტივია. პირველი სექტემბრიდან ჯანდაცვის მინისტრის თქმით წამლებს ურეცეპტოდ ვერ იყიდი. რა თქმა უნდა, ეს კანონი მოსახერხებელი არ არის ხალხისთვის. შესაძლოა ექიმებს ამით მეტი პაციენტი ყავდეთ, თუმცა ხალხს სად სცალია ყოველი წამლის ყიდვაზე რეცეპტზე იაროს. სამინისტროს ეს ინიციატივა მაინც და მაინც არ მომწონს, რადგან ეს მეტ დროს წაიღებს და ხალხის გაღიზიანებასაც გამოიწვევს. თუ ადამიანი თავის ტკივილის წამლის საყიდლად მოვა და მას ეკიმთან გავგზავნი რეცეპტის ასაღებად, ეს რა თქმა უნდა მათ გააღიზიანებს და უკმაყოფილებას გამოიწვევს. იყო შემთხვევა, როცა გარეთ ერთი კაცი ცუდად გახდა და წამალი მე თვითონ მივაწოდე. ამ მდგომარეობაში რეცეპტზე ხომ არ გავაგზავნიდი. ამ ტიპის მუშაობა უფრო მიადვილდება. თუმცა თუ სახელმწიფომ ასეთი გადაწყვეტილება ლება მიიღო, ასე ვიმუშავებთ. ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით რეცეპტების ინსტიტუტი მთელი საქართველოს მასშტაბით 1 სექტემბრიდან ამოქმედდება. სულხან საბას, შხალი ყურბანოვისა და იაღლუჯას ქუჩებზე მარნეულის მუნიციპალიტეტის ადგილობრივი თვითმართველობის ბიუჯეტიდან გამოყოფილი თანხებით ასფალტის საფარის სარეაბილიტაციო სამუშაოები რამდენიმე დღის წინ დასრულდა. მოსახლეობა აღნიშნულს დადებითად აფასებს. როგორც ინფრასტრუქტურის სამსახურში პირად საუბრებში აცხადებენ, სულხან საბას ქუჩაზე დაიგო 800 მეტრის სიგრძის გზის მონაკვეთი, რაზეც 97,000 ლარი დაიხარჯა. შხალი ყურბანოვის ქუჩაზე 150 მეტრის სიგრძის მონაკვეთის რეაბილიტაციას 23,000 ლარი დასჭირდა. რაც შეეხება იაღლუჯას ქუჩას, ადგილობრივი ბიუჯეტიდან გამოყოფილი 30,000 ლარით მოასფალტა ქუჩის 190 მეტრის სიგრძის მონაკვეთი. სულხან საბას ქუჩაზე ვცხოვრობ, გზა ამ დროის განმავლობაში არ ჰქონდა. რამდენიმე დღეა გზის სარეაბილიტაციო სამუშაოები დასრულდა. ერთადერთი პრობლემა ეს იყო: ბუნებრივი აირი, ელექტროენერგია და წყალი გვაქვს. ახლა უკვე კარგ გზაზე ვცივლით. დიდი მადლობა თვითმართველობას, რომ ყურადღება მოგვაქცია. ერთი ორი სამი დღე არა მორჩა ამ გზის გაკეთება და მაღობილები კი ვართ, როგორ არა ვართ. რამდენი წელია აქ არაფერი ისეთი არ იყო, არ გზა არაფერი და ძალიან მაღობილი ვართ, რომ ეს გზა გააკეთეს. ეს გზა ერთი 70 წელი ალბათ აქ ცხოვრობთ რამდენი ხანი და ესეთი იყო, არაფერი არ ყოფილა გზა. ეხლა შუქიცა გვაქვს, გზაცა, წყალიცა, ყარაუშავს, მაღობილი ვართ. აი ნაგავი რომ მოაშორონ, აი უფრო მაღობილი ვიქნებით. ჯორდანიას ქუჩის მცხოვრებლები გზის რეაბილიტაციას ითხოვენ. მათი თქმით, წლებია ქუჩისთვის ყურადღება არავის მიუქცევია. აღნიშნული პრობლემის გადაწყვეტის მიზნით ადგილობრივებმა განცხადებით თვითმართველობას მიმართეს. ისინი პრობლემის მოგვარების მოლოდინში არიან. ადგილობრივ თვითმართველობაში პირად საუბრებში კი აღნიშნავენ, რომ განცხადების თაობაზე ინფორმაცია აქვთ და ქუჩის საპროექტო სამუშაოების განხილვას ელოდებიან. საპროექტო სამუშაოების განხილვისთანავე ჯორდანიას ქუჩა გათვალისწინებული იქნება. თუმცა როდის მოხდება გზის საფარის რეაბილიტაცია, თვითმართველობაში ჯერჯერობით ვერ აზუსტებენ.
Sanam Archemne Pikne Bota Jordanies, Kuchism Schaurablevishevik Rebetagans had a bat outzeret. Quinto Taxakaik et Habinet Bagramger, Aravin Mosula, Archeo Mots Mabiet. Rotsetsims Kansak Utrebit Gomareba, Machine Tuldeba. Kadat Gileba, Kuchers at Ilobru Heli Suplebas Dahmarebas Tot. Sopel Gendarashi Sasmelits Glismilebis, Saria Pilitatio Samushobis, Mosana Huleblad Gartiane Bullets, Almo Maragabis, Companies, Tata, Opisists, Armo Madgelebi, Chamoudneta, Mashtapur, Projectis, Ganhorcielebas, Atkil Zedag, Wittenen, Atkilo Brivi Service Centris, Tavari Specialistist, Mit Samushobis, Tasrulebishemdek, Gendaras, Almo Maragabaka, Jobesteba. Yaxshi savolsiz mana gəlib dəyişirlər. Çləbiya səsməli çıqalı normalurat armodis ძალიან ცუდი მდგომარეობაში ვიყავით. Არაერთხელ მიმართეთ წყალმომარაგების კომპანიას. Ბოლოს და ბოლოს მოუვიდნენ და პრობლემას აგვარებენ. Ამ ეტაპზე მიმდინარეობს სასმელი წყლის მილების სარეაბილიტაციო სამუშაოები. Გვპირდებიან რომ წყალმომარაგება გაუმჯობესდება. Მოხარული ვართ და სიახლეს მივესალმებით. Сегодняшний день работы по реабилитации. Ჩვენ ჯანდარაში ვახორციელებთ მასშტაბურ სარეაბილიტაციო სამუშაოებს. Პრაქტიკულად ცენტრალური მილი მთლიანად იცვლება. Ეს ბოლო ქუჩაა ქალაქის ქუჩებს შორის, სადაც რეაბილიტაცია მიმდინარეობს. Აღნიშნული პროექტის დასათვალიერებლად აქ იმყოფებიან ცენტრალური ოფისიდან. Სამუშაოები ნორმალურად მიმდინარეობს. Წყალმომარაგება, რა თქმა უნდა, გაუმჯობესდება. Sopel ღიზლაჯროში რამდენიმე პროექტი უკვე დასრულდა მათ განსახორციელებლად სოფლის დახმარების პროგრამის ფარგლებში 110000 ლარი გამოიყო რაც ძირითადად გაჩერებების მოწყობას წყლის მილების რეაბილიტაციას და ასფალტის საფარის დაგებას მოხმარდა რაც შეეხება არსებულ პრობლემებს რწმუნებულის განცხადებით ისინი მომდევნო წლებში ეტაპობრივად გადაწყდება Asatia Tasilar, Sopel Islajloshi Ramdenime Projecti Ganhorcielda, Tahis Ertinatilit, Atia Tasilarit Kaketa Ori Ahalia of Dobusis Kachereba, Ormutia Tasilarit Hut Kuchase Aspaltis Sapari Daigo, Xis Sapari Sikrzaki, Asiquadrat Olimetria, Tarchenili Samotia Tasilarit Kuchase Sasmelis Lismilebis Rehabilitatia Mohda, Tanarchen Problems Etap of Privat Kadaujit. Ძალიან მომწონს და მიხარია რომ ჩვენთან ამდენი კარგი საქმე კეთდება. Გაჩერებები სასმელი წყალი და გზა სოფლისთვის აუცილებელია. Მიხარია რომ თვითმართველობა ყურადღებას გვაქცევს და ეტაპობრივად პრობლემებიც გვარდება. Marneulis Demokratiuli Chartulobis Centrshi Sazogadoebrivma Organizatsiam Borchalo Preskonferentsia Moatsqo. Organizatsiis Khamtsvanelis Selimkhan Mametlis Gantskhadebit Khteba Mati Diskreditatsia. Shegakhsenebt Rom Ramdenime Kartul Media Sashualebashi Gavrtsalda Informatsia Rom Sakartvelosa Da Azerbaijanis Safeghurto Gundebis 7 Agvistos Dakekmil Matsze Provokatsia Borchalos Maisurebit Igegmeboda. Rats Organizatsiis Khamtsvanelma Uarqo Da Aghnishna Rom Qoveli Tslis 26 Ivlis Starteba Sakhalkho Zeimi Elati. Მისი ვეთქმით აღნიშნულ დღესასწაულზე მედია საშუალებებში არასწორი ინფორმაცია გავრცელდა. Მარნეულში ვიმყოფებით. Ჩვენი მიზანია საქართველოს, აზერბაიჯანისა და თურქეთის ხალხის მეგობრობა. Ქართველმა და აზერბაიჯანელმა მედია საშუალების წარმომადგენლებმაც აქტიურად უნდა ინთანამშრომლონ. Მინდა განვარტო რომ მატჩზე არც ერთი ჩვენი მაისური არ იყო და ამ ინფორმაციის გამავრცელებლებს და საზოგადოებას ავუხსნა რომ ჩვენი ორგანიზაციის მიზანი მხოლოდ ხალხთა დაახლოება და საქართველოს და აზერბაიჯანის დემოკრატიული მოძრაობის ხელშეწყობა. Ჩვენი ორგანიზაცია ყოველი წლის 26 ივლისს ატარებს სახალხო ზეიმს, რომელსაც ელათი ჰქვია და მასზე სამწუხაროდ არასწორი ინფორმაცია გავრცელდა. Დღეს ჩვენი შეხვედრა სპეციალურად დაიგეგმა მედია საშუალებებში გავრცელდა მაისურისა და კების ფოტო, სადაც ამობეჭდილი იყო სიტყვა ბორჩალო. Ასევე ნათქვა მიიღო შემდეგი სიტყვები: ჩიხურა ნებჩის მატჩზე პროვოკაცია იგეგმება, ეს რა თქმა უნდა არასწორი ინფორმაცია. Იმედი მაქვს, რომ მომავალზეც ამგვარი რამ აღარ მოხდება და დღესასწაული მშვიდ ვითარებაში ჩატარდება. Ახალგაზრდობის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით მარნეულის კულტურის სახლში ღონისძიება გაიმართა. Ღონისძიება მარნეულის ახალგაზრდული ცენტრის წარმომადგენლების ორგანიზებით და USAID-ის ფინანსური მხარდაჭერით ჩატარდა.
Tormenti Aquist, Ochal Gazer Dobis, Sarta, Joris, Totre, Amtristan, Dakoshi, Marneuli, Sahal Gazer, Tulisetri, Armomat, Nilebs, Organizabit, Shatta, Concert, Sadat, Garda, Pintant, Pilis, Dent, Manisi, Dent, Kuta, Stent, Chamo, Witness, Tumrebi, Honis, Debam, Garga, Chayara, Festival, Marneuli, Shiromes, Mismili, Tormet, Aquist, Ochal Gazuli, Trebis, Mismili, Festival, Festival, Yaris, Organizable, Marneuli, Sahal Gazuli, Centris, Mier, Romelis, Finans, Deba, Anis, and Verum. Integrations Gazilerum's project is part of the Miss Usualo Donoriaris USID, Hologan for Celebrity Organizations, Kairos Association. This Marneuli Sahal Gazuli Center, Sahal Gazuli Activo Bauschwiskan, Chat Arda Concerti. Concerti Kneba Tormeti Acustus Tema, the Tormeti Acusto Aris, Ahagazovis Shire to Shori Sotre, is Irogamos Gatili or Atatrat Otmosat Hramet met with Omar Monazile. Gide Varia Monazile. Concert შეხება, ცეკვებს, მუსიკა და ასე შემდეგ.